ჩვენთან ეკლესიაში შემოდის ახალი სტარი აზრი. რო თითქოს მოყვასის მოყვანა ეკლესიაში შეიძლება თეატრი. ეკლესიის სახელით ატარებენ თეატრებს და ასე ქადაგებენ ქრისტეს. ეს შედეგს ვერ მოიტანს. რაც წარმართობაში აღმოცენდა და რაც წარმართობას ემსახურება დღესაც, ის ეკლესიას კარგს არაფერს მოუტანს. წმინდა მამე ადგილობრივ კრებებზე, მსოფლიო კრებაზეც ამბობენ, რომ ქრისტიანი თეატრში არ უნდა დადგინოს. ის კი არა, თუ საქმე ქორწილში მივა ქრისტიანი და იქ რამე სანახაობა დაიქმება, უნდა ადგეს და წამოდეს. უნებლიეთ, რომ მოხდეს ესე გარემოში, უნდა ადგეს და წამოდეს. ეხლა დავფიქრეთ, როგორი დიდი შეცდომა, როცა ეკლესიის წარმომადგენლები, სასულიერო პირები, თეატრი ცდილობენ ადამიანები უქადაგონ ქრისტე. ეს შედეგს ვერ გამოიტანს პირიქით, ვერ გამოიტანს ვერანაირი შედეგს. ეს პირიქით უდიდესი ცოდვა არის იმ ადამიანებისა, ვინც ამას აკეთებდა. ჩვენ ბევრჯერ ჰქონდა ამაზე საუბარი იმ ადამიანებთან, ვისაც ხელისუფლების მის მოგვარი, მაგრამ სამწუხაროდ თეატრები იდგმება უკვე ეკლესიის ეზოებში. ერთ-ერთ ტაძარში დადგეს სპექტაკლი თეატრი ეზოში. რაც არის უმძიმესი ცოდვა. ვინც გასცემს ეს საკუთხეობას, ვინც ამას აკეთებს, არ იცევა სწორედ, რბილად ყოფნით. და კარგი იქნება, რომ თავიდან სიცოცხლეშივე ეს აზრი შეიცვალა და ღმერთს პატიება თხოვა. ა გაბრიელ ეპისკოპოსი ნახე გვეუბნება, რომ ფერი უნდა იცვალო. ერთ-ერთი ფერი ცვალება ადამიანის ხდება ლოცვის დროს. იესოს ლოცვას ვამბობს კაცი. ამ დროს კითხვა მებადება, როცა თეატრზე ვსაუბრობდით და იესოს ლოცვაზე. რა საერთო აქვს იესოს ლოცვას თეატრთან? ადამიანები, რომლებიც გეუბნებიან, რომ იესოს ლოცვის ხშირი გამეორება კაი არის, დგავენ თეატრს. უცნაური ამბავი. ლოცვასა და თეატრს შორის იცით როგორი განსხვავება? როგორც დღედაღამა. უფრო მეც ვიტყვი, ღმერთი და ეშმაკი. ერთმა ეს ადამიანები დააფიქროს, მე ამას არ ვამბობ, ეხლა ვიმე განკითხვისთვის მე ვამბობ, რომ არის ეკლესიაში უდიდესი პრობლემა. ადამიანებს უკადაგებენ ქრისტეს ისე და თანამაში ძალიან დიდი ძალისხმევა იხარჯება, რომელიც შედეგს არ გამოიტანს. პირიქით, ეკლესიას გაამიწიებს. თუ ამას ყურადღება არ მიაქციეთ ეზოდან, შენობაში შევა თეატრი. ცოტა ხნის წინ უყურებდი რუმინეთში მართლმადიდებლურ ტაძარში ამბიოზე კარატისტები როგორ ატარებდნენ კარატის ილეთებს და ხალხი ტაშ როგორ უკრავდა. ერთგან ნახეთ ველოსპორტსმენები რაღაც ილეთებს როგორ ატარებენ ველოსიპედებით ტაძარში და როგორი ოვაციები ხდება ამას ახლა. აი გავრცელოთ მოციქულთა დრო. მოციქულები ჩადიან და ადამიანებს ეულებიან. უცხო ხალხს წარმართებს
შენდა ირწმუნო ჯვარცმული კაცის რომელიც ებრაელებმა გადასეს რომაელებს და ჯვარზე მოკვდა იესო ქრისტესი რადგან იგი არის ღმერთი რომელიც აღდგა მკვდრეთით და უკადაგებს სასწაულს შესახე აბა დავიდით ეხლა მაშინდელი გარემოსთვის ეს იყო სისული მეფეს ეუბნებოდნენ რომ შენი ღმერთის კერ უნდა ჯეროცდეს ჯვარცმული ებრაელის რომელიც რომაელებმა გაანტრა ჯვარზე და ეს ადამიანი იყო ღმერთიო და ასე გადაგებდა ყველა არასოდეს მოციქულები არ ჩადიოდნენ სხვადასხვა ქვეყნებში და იმას წესშოულებებს რომელიც სოდვა იყო არაკეთებდნენ პირიქით ეუნებოდნენ აი ეს არ უნდა გააკეთო და მაგის აპირისპირო უნდა მოიქციო მოიქცერო ცხონდე და როცა ისინი ეკითხებოდნენ ეს რა უნდა რატომ უნდა გავაკეთო რატომ უნდა შეუცვალო ცხოვრების წესი უკადაგებდნენ სათა სასუფროს და ჩვენ ხო ვიცით სათა სასუფროს შესახებ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ რაც ცოდვა იყო პირველ საუკუნეში ის ცოდვა არის 21-შიც ჩვენი სიტყვა მინდა დავამთავრო ნეტარი იერონიმეს სიტყვით ეს არის უდიდესი წმინდა ეკლესიისა ყველა იცის მოწმური ადამიანმა ვინ იყო ნეტარი იერონიმე რას ამბობს საცოდავი კაცი ვარ სწორედ იმის წინ მარხულობდი ციცერონის კითხვას რო ვაპირებ ციცერონი იცით იყო წარმართი ფილოსოფოსი მრავალი ღამისტების ლოცვის შემდეგ უწინდელი ცოდვების გახსენებით გულიდან ამოხეთქილი წრემლის შემდეგ ჩვეულებრი პალავტის კითხვას ვიწყებდი თუ გონს მოსული წინასწარმეტყველთა კითხვა შეუქებოდი მათი უხეში ენა მეჩოთირებოდა და ვინაიდან ჩემი დაბრმავებული თვალი ნათელს ვხედავდი მეგონა რომ ეს მზის ბრალია და არა ჩემი თვალებისა როდესაც ის ძველი გველი ასეთნაირად გამცდიდა დაახლოებით შუა მარხვაში ჩემი დაუძურებული სხეული ციება შეიქმნა და აი არნაზნად ახტაცებულ ვიქმენ სულით ღმერთის სამჟავროს წინაშე კითხვაზე თუ ვინ ვარ უპასუხე რომ ქრისტიანი ვარ ცრუობო მიპასუხა შემკითხელო შენ ციცერონელი ხარ და არა ქრისტიანი რამე თუ სადაც შენი საუნჯია იქაა შენი გულიც ბოლოს შენს მახლობლად მდგომნი მუხლებზე დაეცნი საჯულის წინაშე დასთხოვდნი ეპატიებინა ჩემი სიჭაბუკისათვის და სინანული საშუალება მოეცა ხოლო სატანჯველად მიცემა მომავლისთვის გადაედო თუ კი ოდესმე შეუგებოდი წარმართული ლიტერატურის კითხვას თავად მე რომელიც ამ სასიკვდილო გაჭირვების ჟამს მზად ვიყავ უფრო მეტიც აღმეთქვა ვიწყე მონანიება მოუხმობდი უფლის სახელს და ვამბობდი ხო იუფალო თუ კი ოდესმე წავიკითხავ მათ დაე გამგდებული ვიყნო შენს მიერ აი ნახეთ ნეტარი ერონიმეს რა მოუვიდა ციცერონს კითხულობდა ახეთ როგორ საოცარ სიტყვებს ამბობს ჩემ ცოდებს რო გავიხსენებდი და გულიდან ამოხერხილი წრემლებს ვრიდიო ამის შემდეგ ისევ ციცერონის კითხვას ვიწყებდი ეს კაცი ცდილობდა მთელი გულით რო გადარჩენილიყო მაგრამ ძველი გველი განცდიდა ყველა ჩვენგანში არის დაცემული ბუნება სულ ყველაში ყველას ის ძველი გველი ეძახის თავისკენ აი სასულიერო ევროპელებსაც ეძახის თეატრი ეძახის სოდვა აი მაგალითი საოცარი სამჟავროზე დადგა და კითხვაზე ნახეთ რა შეუნებიან როცა ვკითხეს რომ ვინახარ შენ და თქვა რომ ქრისტიანი ვარ უფალი ეუნება იტყუები შენ ციცერონელი ხარ ერისკაცობაში სანამ ეკლესიაში მოხვიდოდი შეიძლება თეატრით გეკადაგა ვიღაცისთვის რაღაცისკენ მოგეწოდებინა თეატრის საშუალებით
მაგრამ უკვე ეკლესიაში ყოფი. როცა იცი, რას ამბობს იოანე უქრუპირი. რას ამბობენ სხვა წმინდა მამები, რას ამბობს თუნდაც ნეტარი ერონიმე, ამას აგრძელებ სულგზაზე არ დახარ. მე კიდე ვიტყვი არავისგან კითხვას არ მომიერებ, ეხლა არც არავისგან მომკითხავ, აი გამოსავალ. თქვენ რომ შეგვიდეთ. ეს არის ორი და ასე აღარ გააკეთებ. რაღაც რას ამბობდა ნეტარი ერონიმე. ისე შემეშინდა უბრალოდ. მე თვითონ მეტყოდი ღმერთს, ოდესმე კიდე თუ წავიკითხე ციცერონი, შენგან გამახდებოდა. და იმის მერე აღარ წავიკითხე. და ეკლესიისთვის იმდენ იშრომა. იმდენი საქმე გაუკეთა ეკლესიას უდიდესი ავტორიტეტია. განსაკუთრებულად დასავლეთში, დასავლეთიდან იყო უდიდესი საქმე გაუკეთა მაშინდელ პატრონიდებლობას პეტრომა იეროვი. დაანება თავი ციცერონს და დაიწყო ჩაღმოვება წმინდა წერილში. ნახეთ რას ამბობს. მეჩოთირებოდაო წინასწარმეტყველების ენაო. ეგონაო რომ რაღაც ვერანათებდაო მზეო. სინამდვილეში ჩემი ცოდების ბრალი იყო. ერთ-ერთმა მდელმა იცით რა მითხა ასეთ საუბრისთვის. მეთმა შეუძლოს. როცა საუბრობთ, ამსაკითხზე გულით ვიჯექით ლაპარაკობთ მამული. კაცო, რომ მოუყვებიო ადამიანსო წმინდარი ცხოვრებასო და მორჩაო, რა უნდა გაიგოსო? თუ რამე სპექტაკლი არ დაათქი რაღაცა თუ არ მოაწყო. ერთი ადამიანი მიხარ დედამიწაზე, ვის თეატრი ქალაქებთან. ესეთი ადამიანი არასდროს. თავი დავანებოთ ყველაფერს. სახიობობის ყველაზე მაღალი დონე სად არის? ჰოლივუდში ხო არა? იმ ხალხის ცხოვრებას რომ შეხედა, როგორ ცხოვრობენ. კაც გული გაგიყინება. ისეთი დაცემული მდგომარეობა იქ რომ არც უნდა ჩაღვიდე ალბათ იმ ქალაქში. და ამით კიდე კაც ქრისტე უკავდაო, არაფერი არ გამოვა. ეს არის გამიწიერების სული. ეშმაკი მუდამ სწინობს რომ ეკლესია შიგნიდან დანოს ერთ-ერთი არის ეკლესიის გამიწიერება. მეტყვა ამისაგან დაგვაბაროს. ყველა ის ადამიანი მე ძალიან დიდ პატივს უსწრებს ყველას. და ამიტომ არავისაც გამიკითხავ. მეტყვა ყველა სინამდვილე მისის. ჩვენ რო რაღაცები გვეშლება პიროვნულად, ამას უნდა ვნანობდეთ ეკლესიის სწავლების დამახინჯება თუ დავიწყეთ. ეს ძალიან დიდი შეცდომა. ჩვენ წმინდა წერილი ხშირად გვეუბნება, სუ ხას უსმებს, რომ კაცის წინაშე ჩადენილი ცოდები ადამიანს ადვილად მიეტევება და სული წმინდის ღმობა არ მიეტევება. არც ამ სოფელში, არც იმ სოფელში და ღმერთმა ყველა ეკლესიის ყველა მოძღვარი, ყველა მასწავლებელი დალოცოს და აკურთხოს და ზარამისეს, რომ სული წმინდა არ დაგოს. სული წმინდის სწავლებას არ გადაუხიოს, არამედ ადამიანებს მივართოთის. როგორ არა მოდურიც უნდა იყოს ახლა თქვა, რომ უნდა იცხოვროთ ისრებებით, მაინც უნდა უთხრათ ადამიანებს. მაინც უნდა უთხრათ, რომ ათი წლება დაიცვას. სათნოებებით შეიმკოს. როგორი არა მოდურიც უნდა იყოს ეს თქვა. მე ამ სიტყვას პრეციოდები ვუყურე. ქვეუნებიან ვერ გაიგებენ, გაიგებს. მოციქულებს როგორ უგებ? ხლა გვეთქვია ჩვენ ისეთი მადლი არ გვაქვს როგორც მოციქულებს, არა? კი, მაგრამ ჩვენ ყველანი ეკლესიის წევრები ვართ. ჩვენს გვაქვს მადლი, რომელიც იმ ადამიანებს მოახცეს. და თუ კი ვინმეს მოქცევა გვინდა, ყველა ჩვენგან როგორც დღეს ახლა გაბრიელ ეპისკოპოსის სიტყვაში იყო, უნდა სული წმინდას მიუცეს საშუალებას ჩვენი ცხოვრებით, რომ ეს მადლი ჩვენში შემოვიდეს და ფერი გვიცვალოს. და თუ ფერი ვიცვალეთ, იმ ხალხსაც ფერ შეუცვლით. თუ ჩვენ ფერი არ ვიცვალეთ, კაც რაც გინდა ელაპარაკო, სულზეზევე დააგი. მერტმა ფერისვალების მადლით. აი ეს დიდი პრობლემა, რომელიც ჩვენ ეკლესიაშია, მსახიობობით ქრისტეს ხადაგება, ქრისტესთან მიყვანა ადამიანებთან, ეს დიდი პრობლემაა. ეს პრობლემა აღარ აქვს.
ვინც ამას აკეთებს ყველას მეტყვა სინანული მისეს და მათანეთად მერე მეტყვა ჩვენ შეგვიცხოვროს ამ გულით.